Tbilisis Teknoparki დაათვალიერა სამეგრელო ზემოსვანეთის რეგიონის 150-მა სტუდენტმა. Ახალგაზრდებმა ტექნოპარკში ინოვაციებზე საჯარო ლექციაც მოისმინეს. ზუგდიდი თბილისის შემდეგ მეორე ქალაქი იქნება, სადაც ტექნოპარკი განთავსდება. თანამშრომლებზე ვაკანსია უკვე გამოცხადდა. მიმდინარე თვის ბოლოს კი ტექნოპარკის მოწყობის სამუშაოები დაიწყება. Ak ikripeba teli is resursi ახალგაზრდობის, რომლებიც არის ჩვენი ქვეყნის მომავალი, ჩვენი ქვეყნის განვითარების, ასე ვთქვათ, ბაზა, რომელიც ჩვენს ქვეყანას წინ წაიყვანს და მთელ მსოფლიოს გააცნობს, როგორც ერთ-ერთ მოწინავე სახელმწიფოს. Უახლოეს მომავალში იქნება უკვე იდენტური ტექნოლოგიები და ცოდნა ხელმისაწვდომი ზუგდიდში, ანუ ეწება მინი ტექნოპარკი ზუგდიდში და ის potensiali da is ese tvat saatskisi procesi ideebis gadakcevis ku konkretul biznesat uqe zugdichis sul qopilat ikneba khamisastom zalen ber akhalgazas mikhteba sashvaleba gamolin tavsi nichi shesazlemobebi zalen ber akhalgazat chems garshe moak interesis gausperoshi komputerebis sferoshi svadis aplikatsiebis shekhnesan